Dimitri Ordanashvili, ratkomanda ert-erti iqo imadgan, vins 1937-38 წლებში, anu sabchota masobrivi represiebis dros, egres tsodebuli didi terroris dros, imsvelpla sabchota rusulma rejimma. Dimitri Ordanashvili titon iqo am ert-erti akhalgazdobidan, romlebits 20-iani 30-iani წლების ძალიან ძიმე პერიოდში ცხოვრობდნენ 1921 წლის საბჭოთა რუსული ოკუპაციის შემდეგ და 1920-იან წლებში ეროვნული ანტისაბჭოთა აჯანყებების სისხლში ჩახშობის შემდეგ გაიზარდა თაობები, რომლებმაც სამწუხაროდ წარმოდგენა არ ჰქონდა თუ რა იყო წარსული, რა იყო 1921 წლამდე, ხო, რა იყო მანამ, ვიდრე საბჭოთა ხელისუფლება დამყარდებოდა. Როგორც ჩანს და როგორც ვარაუდობთ, დიმიტრი მამისგან და მამის მეგობრებისგან იცოდა დაახლოებით რა იყო საბჭოთა კავშირი, რა იყო საბჭოთა პერიოდამდე, ანუ საქართველოს პირველი რესპუბლიკა, დამოუკიდებლობა, თავისუფლება, რომელიც ძალადობრივად ჩაახშო საბჭოთა რუსეთმა და გაანადგურა, და დიმიტრი იწყებს უკვე სტუდენტობის პერიოდიდან უკვე აი ამ საქმეში ჩართვას, ის უკავშირდება იატაკქვეშა შემორჩენილ ორგანიზაციებს თუ მებრძოლებს, რომლებიც გადაურჩნენ 1920-იანი წლების საბჭოთა ტერორს, ის ეძებს ლიტერატურას, ის ეძებს ძველ პრესას, ის ეძებს ადამიანებს, რომლებიც რა თქმა უნდა სიმართლეს ეტყვიან, რომლებიც რა თქმა უნდა მას დაეხმარებიან პოლიტიკურ ბრძოლაში, რომლის გადაწყვეტილებაც მან მიიღო, უნდა იბრძოლოს როგორც ახალგაზრდა თავების წარმომადგენელმა საბჭოთა რეჟიმის წინააღმდეგ და საქართველოს დამოუკიდებლობის და თავისუფლების აღსადგენად. Ქართველი, ანუ ქუთაისელი ახალგაზრდობა ამ შემთხვევაში გლოვობდა სერგეი კიროვს, რომელიც იყო საქართველოს ოკუპაციის ერთ-ერთი აქტიური მონაწილე. ანუ სერგეი კიროვი იყო პირველი ელჩი, წარმომადგენელი საბჭოთა რუსეთის საქართველოში, რომელიც მუდმივად მუშაობდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დამხობაზე, მუდმივად აი ამ ბრძოლის ავანგარდში იყო. და ანუ ეს ადამიანი, რომელიც საქართველოს განადგურებასთან იყო დაკავშირებული, მას გლოვობდა დაახლოებით ხო რამდენი 10 წლეული და ცოტა მეტი იყო გასული ქართველი ახალგაზრდობა, მას მიიჩნევდა გმირად და ანუ მსხვერპლად. ხო, ამიტომ დიმიტრის პროტესტი შემდეგ რამეში გამოიხატა, მან არალეგალურად ნაშოვნი საბეჭდი მანქანით საკუთარ სახლში, სხვენში დაბეჭდა პროკლამაციები, რომელიც მის ძმას ახსოვს, ხვეთაშორის, რომელიც დღემდე ცოცხალი არის, 97 წლის გივი ვარდანაშვილი. დიმიტრი იყო ჩაბატონია ძალიან განათლებული კაცი, საერთოდ თბილისში სწავლობდა, მეორე კურსე იყო სამედიცინო ინსტიტუტის მეორე კურსე. ჩამოდიოდა ახალა ქუთაისში, ჩამოყავდა კაცები, თავის კოლეგები ადიოდნენ სახურავაზე, ზევით ჩერდაკზე, რაცა პროკლამაციებს ბეჭდავდნენ, რაც ხასე მაშავდნენ და არცელებდნენ ხალხს, უჩამოდა იმაში. მან დაწერა ესეთი რამ პროკლამაციაზე, რომ ნიკოლაევი მხეცი კი არა გმირი, ანუ ვინ სერგეი კიროვი მოკლა, და მან ეს პროკლამაციები გააკრა ქუთაისის პედაგოგიურ ინსტიტუტში. რა თქმა უნდა, მას მოყვა ძალიან დიდი შეშფოთება, ძებნის დაწყება თუ ვინ გააკეთეს, თუმცა მაშინ დიმიტრი გადარჩა და მის კვლავ ვერ მიაკვლიეს საბჭოთა სპეცსამსახურებმა. 1935 წლიდან ის უკვე თბილისში არის, ის როგორც ახლა წინასწარ ჩანს, ანუ დაკვირვებით ამ საქმეებზე, რომელიც საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიის არქივში ინახება, ანუ ყოფილ ეგრეთ წოდებულ კაგიბის არქივში. როგორც ჩანს, მას უკვე ძალიან მნიშვნელოვანი კავშირები აქვს შემორჩენილი იატაკქვეშა მოძრაობებთან და მებრძოლებთან. ერთ-ერთი კვალი იკვეთება, რომ მას ჰქონდა ძალიან ახლო ურთიერთობა ისიდორე პიცარიძესთან, რომელიც ქუთაისელი ძველი თაობის განმანათლებელი, გამომცემელი, მას ჰქონდა პრესის და წიგნების კანტორა ცნობილი ქუთაისში, და როგორც ფიქრობ, ის მისი მამის ძველი ნაცნობი და მეგობარი იყო და ალბათ მას აქედან ჰქონდა ეს კონტაქტი. და ანუ აი ამ სისხლის სამართლის საქმეებში, ანუ სადაც ჩანს ეს ისტორიები, ერთ-ერთი კვალი ზუსტად აქეთკენ მის, რომ მას აი ესეთ ძველი თაობის ებრძოლებთან ჰქონდა კავშირი. მთელი დღე სახლში არ იყო, აი სადაც იყო ეს ჩამოყალიბებული ეს
organizația ce unde este buda icana ecos ultra ram. Vei da guian saramos. Teatru buda se poate da dira sadre. Mi dioda ise. Gorchansis uke kseli tsevri iqo romelis ibrzoda sakartvelos tavisuflebis da demokratiuli respublikis aghdgenistvis, tumtsa es bzola upro ganzeruli bzola iqo vidre raime perspektivuli bzola samtsukharo 1930-iani tslebis kontekstdan gamdinare, tumtsa ak aris zalyan didi ambavi da didat dasapasebeli rom adamianebi ibrzoden nebismier fasad, ibrzoden nebismier fasad sakutari simartlistvis da imistvis rats iqo მნიშვნელოვანი საქართველოს თავისუფლება და დამოუკიდებლობა. 1937 წელს უკვე დიმიტრის ხედავთ, რომ აქვს არალეგალური სტუდენტური ორგანიზაცია, მან შეძლო მობილიზება იმ ახალგაზრდებს, რომლებიც კრიტიკულად იყვნენ საბჭოთა რეჟიმის მიმართ განწყობილი და მათ სურდათ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა და მათ მოიფიქრეს ესეთი акция 1937 წელს აი აქუნა დავაკვირდეთ კიდევ ერთხელ 1937 წელს როდესაც უკვე ეს მასობრივი ტერორი არის გაჩაღებული 1937 წელს 26 მაისს ისინი აპირებდნენ დემონსტრაციულად თბილისის ქუჩებში აღენიშნათ საქართველოს დამოუკიდებლობის დღე 26 მაისი ხო ანუ ეს წარმოუდგენელი ამბავი არის ხო ანუ იმედად მნიშვნელოვანი ისტორია არის პირდაპირ ხელშეწირვა საკუთარი თავის 1937 წელს 25 მაისის საღამოს დიმიტრი მისთანმებრძოლები დააკავეს, ანუ ორგანიზაცია ჩავარდა, ანუ ინფორმაცია გაჟონა. Და აქ ხდება შემდეგი რამ. Საბჭოთა რეჟიმის მსახური ჩეკისტები, ანუ საბჭოთა სპეცსამსახურები არიან ადამიანის წინაშე, რომელიც არ მალავს არაფერს უკვე და არ უარყოფს, რომ ის არის ანტისაბჭოთა მებრძოლი, მას ძულ საბჭოთა საოკუპაციო, საბჭოთა რუსული საოკუპაციო რეჟიმი და ყველაფერს გააკეთებს და იმძვის, რომ საქართველოს თავისუფლება საქართველოს თავისუფლება დაუბრუნოს და აღდგეს დემოკრატიული რესპუბლიკა. მას ეს არ დაუმალავს, ანუ საქმეში გამოსაძიებელიც კი არაფერი არ იყო, უბრალოდ მან პირდაპირ განუცხადა რეჟიმს, რომ ის არის მათი მოწინააღმდეგე და იბრძვის საქართველოს დამოუკიდებლობის, თუმცა მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ამბავი, ანუ ძიებას უნდა, რომ მან ჩვენება მისცეს იმ თანამებრძოლების წინააღმდეგ, რომლებიც მისი ანუ ორგანიზაციის წევრები იყვნენ, ანუ დიმიტრი ლიდერი იყო იატაქვეშა ორგანიზაციის, თუმცა აქ ხედავთ ჩვენ საქმეებიდან, რომ მან ჩვენება არ მისცა თავის თანამებრძოლების წინააღმდეგ, ის ამბობს, რომ თვითონ მარტო იბრძოდა საბჭოთა რეჟიმის წინააღმდეგ და ვერ გადაიბირა ეს მეგობრები, მცდელობა ჰქონდა უბრალოდ და ვერ გადაიბირა, თუმცა ეს ფაქტია, რომ ეს ტყუილი იყო, ისინი ერთ ორგანიზაციაში იყვნენ, მაგრამ მან არავითარ შემთხვევაში არ მისცა მათ წინააღმდეგ ჩვენება. ეს ახლა იოლის სათქმელია, მაგრამ თუ დავაკვირდებით, ანუ ამ პერიოდს იცით რა როგორ ხდებოდა. მაშინ ჩვენ ერთხელ თუ რა ზეწოლის და რა წამების გადატანა მოუწია ალბათ ახალგაზრდა 21 წლის ადამიანს, თუმცა ხედავთ, რომ მან ჩვენება არ მისცა მეგობრების და თანამებრძოლების წინააღმდეგ, რამაც ისინი გადაარჩინა შემდეგ. მას დაპატიმრების დროს აღმოუჩინეს რევოლვერი, საბეჭდი მანქანა და ეგრეთ წოდებული არალეგალური მენშევიკური ლიტერატურა, რაც შედგებოდა ნოე რამიშვილის, ნოე ჟორდანიას და სხვა ქართველი სოციალ-დემოკრატების და ანუ პირველი რესპუბლიკის მთავრობის წარმომადგენლების ნაწერებისგან და ანუ მათი პორტრეტები, ანუ ამ პერიოდში წარმოიდგინეთ, რომ ახალგაზრდა საერთოდ არ ეციან, როგორ გამოიყურება ნოე რამიშვილი, მაგალითად საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის მთავრობის პირველი თავმჯდომარე, ან ცნობილი მთავრობის თავმჯდომარე საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის ნოე ჟორდანი, ანუ მათი პორტრეტები მაშინ ესეთი არალეგალური ლიტერატურა იყო და მხოლოდ ესე არალეგალურად შეიძლება ენახა დაინტერესებულ ადამიანს. და ესეთ პირობებში და ესეთი ბრალდებით, რითაც დიმიტრი ვარდანაშვილი დააკავეს, ანუ გამორიცხული იყო გადარჩენა, რა თქმა უნდა, ადამიანის და ეს 1937 წლის 20 სექტემბერს დახურით ეს 21 წლის ასაკში. ისე დახვრიდან მერე მაგია არ გაგვივი არაფერს ჩვენ. მერე მოგვივიდა იქიდან ის რომ თქვენი შვილი ჩავადო დიმიტრი მიხელიძე ვარდანაშვილი დახვრიდილია ისო. კახეთშიო. კახეთში გულყვანიათ და ალბათ
და დიმიტრის დაპატიმრების შემდეგ, როდესაც მამამ გაიგო, რომ ის დააპატიმრეს, ვერც კი მოძებნა, იმიტომ რომ ანუ მისი ძებნის დაწყებაც კი უკვე სიკვდილის ტოლფასი იყო და ანუ ოჯახის მთლიანი განადგურების, მან შვილებს აუგზალა, რომ დიმიტრის სახელი ეხსენებინათ. ანუ ის მიხვდა, რომ მისი სახელის ხსენებაც ან მასთან რაიმე კავშირის შემჩნევაც კი მისი დანარჩენი შვილებისთვისაც სიცოცხლის დაკარგვის ტოლფასი შეიძლება ყოფილიყო. ამიტომ მამამ მიიღო ესეთი ძალიან მძიმე გადაწყვეტილება, რომ თავისი უფროსი ვაჟი დაევიწყებინა მის გამო, რომ დანარჩენი შვილები გადაერჩინა. ეს არის სიმბოლო, ეს ახალგაზრდა თავისუფლებისთვის და დამოუკიდებლობის ბრძოლის, ეს არის სიმბოლო იმის, რომ 1920-იან წლებში ისეთი მძიმე რეჟიმის პირობებში, როგორც საბჭოთა რუსული საოკუპაციო რეჟიმი იყო, ვერ მოკლა ამ საოკუპაციო რეჟიმმა თავისუფლების სურვილი, თავისუფლებისთვის ბრძოლის ჟინი და სიცოცხლის ფასადაც კი ამ ადამიანებმა, ამ ახალგაზრდებმა, დიმიტრიმ, ეს არ არის მარტო დიმიტრია იმ ისტორიაში ერთ-ერთი ადამიანი, დეორი არის, თუმცა ჩვენ ისინი აღარ გვახსოვს სამწუხაროდ და ჩვენი კოლექტიური მეხსიერებიდან გააქროს რეჟიმმა ათწლეულების განმავლობაში, რომ ეს ადამიანები როგორც სიმბოლო თავისუფლების და მომავალი დემოკრატიული და თავისუფალი სახელმწიფოს მშენებლობის და უწყვეტობის კავშირი, ან კავშირის უწყვეტობის თავობებს შორის ისევ საჯარო სივრცეში დაბრუნდნენ და ისევ ყოველი ადამიანის მოსწავლე, სტუდენტის თუ დაინტერესებული პირის აი თვალწინ იდგნენ მუდმივად. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. We'll be right back.